წელს ლიტერატურული პრემია საბას რიგით მეათე დაჯილდოვება გაიმართება. ნომინაციაში საუკეთესო პროზაიკული კრებული დღეს 6 ფინალისტი დასახელდა. ჟიური გამარჯვებულს ტრადიციულად ივნისის ბოლოს გამოავლენს. ლიტერატურული პრემია საბას შორტლისტებს, ანუ ნომინანტებს დღეს გამოვაცხადებთ პროზაში, ხო? ნომინაცია პროზაში. აქვე მოხდება ამ ფინალისტებთან შეხვედრა, მკითხველების, მათი წიგნების წარდგენა, მათთან გასაუბრება და ნებისმიერ ადამიანს საშუალება ექნება, რომ ყველა ამ წერილს პირადად შეხვდეს, დაუსვას მისთვის საინტერესო კითხვები და გაესაუბროს. და სასიამოვნოა, როცა ისეთი პრესტიჟული პრემიის, სოლიდური პრემიის ნომინანტად გასახელებენ, როგორიც არის პრემია საბა. და ისეთი ადამიანების, ისეთი ავტორების გვერდით, რომელიც დღევანდელ ქართულ ლიტერატურაში მნიშვნელოვან სახელებად არიან მიჩნეული.